ნუშისა და კაკლის მწარმოებელთა ასოციაციამ 200-მდე ნუშის და კაკლის მწარმოებელი ფერმერი გამოკითხა. გამოკითხვის შედეგებით კომერციული ბაღებიდან ფერმერებმა 2500 ტონა კაკლის მოსავალი მიიღეს. ნუშის მოსავალმა კი 2000 ტონა შეადგინა. კაკლის გამოსავლიანობა, ანუ ნიგოზი 48% იყო, ხოლო ნუშის გამოსავლიანობა 30%. ასოციაციამ კაკლის და ნუშის მწარმოებელი ფერმერების გამოკითხვა სოფლის განვითარების სააგენტოსთან თანამშრომლობის ფარგლებში ჩაატარა. გასულ წელს ნუშის და კაკლის აგროინდუსტრიაში ჩართულმა 180-მა ფერმერმა საერთო ჯამში კომერციული ბაღებიდან დაახლოებით 1300 ტონა ნუში და 2000 ტონა კაკლის მოსავალი მიიღო. რამდენად კარგ შედეგებზე გავიდა სექტორი და როგორი არის მიმდინარე წლის მოლოდინები, განსაკუთრებით მაშინ, როდესაც აგროკულტურა USAID-ის სოფლის მეურნეობის პროგრამის მხარდაჭერით კიდევ უფრო მზარდია. ამ თემას გავშლით ახლა პირდაპირ ეთერში ლევან ქვარიანი, USAID-ის სოფლის მეურნეობის პროგრამის წარმომადგენელი, ასევე ანა ქემხეშვილი, ნუშისა და კაკლის მწარმოებელთა ასოციაციის სამეთვალყურეო საბჭოს წევრი და ნიკო ნიკოლაძე, ასევე ასოციაციის სამეთვალყურეო საბჭოს წევრი. შემოგვერთდნენ საქმიანი დილას ეთერში, მოგესალმებით. დიახ, მადლობა მომზადებისთვის. ციტად მიგნებებზე ვისაუბროთ, შესავლისთვის გამოგვადგება თერთოვიდან გამომდინარე. აუცილებლად მაინტერესებს საშანდელი წელი, წლევანდელი წლის ასე ვთქვათ გამოწვევები. ბევრი კვლავ ალაპარაკდა, მათ შორის ჩვენი უშუალო ჩართულობიდან გამომდინარე, რაც ადგილზე ვნახეთ სხვადასხვა ძველ პრობლემებზე თუ ახალზე. ძველი პრობლემებიდან ფაროსანეს თემა არის, სოფლის მეურნეობის პროგრამების ეფექტურობა და ამდაგვარი. დავიწყოთ ამით საუბარი თქვენთან. კი ბატონო. ესე მე ძირითადად ვისაუბრებ ნუშის თემაზე. კი ბატონო, თუ პრობლემები დავიწყებთ საუბარს, რეალურად აღნიშნულ სექტორში ჩვენ ისევ გვაქვს გამოწვევები ძირითადად ცოდნის მიმართულებით. კი ბატონო. თუმცა ყოველ მომდევნო წელს აღნიშნული პრობლემა უფრო ელიმინაცია ხდება აღნიშნული პრობლემის, იმიტომ ჩვენ გავდივართ რეალურად საზღვრებს გარეთ, პოულობთ რაღაც ინფორმაციებს, ნახულობთ რეალურად ქვეყნების გამოცდილებას და ვცდილობთ ასოციაციის ფარგლებში შემოვიტანოთ აღნიშნული ინფორმაციები ქვეყანაში და გავუზიაროთ ფერმერებს, რომლებიც უშუალო ჩართულები არიან აღნიშნული კულტურის წარმოებაში საქართველოში. თუმცა პრობლემის აღმოფხვრა ბოლომდე ვერ ხდება, იმიტომ რომ აგროსექტორი ისეთი მიმართულება აქ უკან დაბრუნების შესაძლებლობა არ არსებობს, იმიტომ რომ გავ კონკრეტულ კულტურას და შემდეგ ნახულობ შედეგს გარკვეული წლების გავლის შემდეგ და შენ ჩარევებით, ხელოვნური ჩარევებით აღნიშნული თემის გამოსწორება არ შეგიძლია. თუმცა ინვესტორები და ფერმერები, რომლებიც გამოცდილებას ღებულობენ პირველ წელს და მეორე წელს, ყოველი მომდევნო ინვესტიცია, რომელსაც ისინი ახორციელებენ, არის უფრო კვალიფიციური და უფრო მომგებიანი, იმიტომ რომ ის შეცდომების აღმოფხვრა ხდება, რომელიც წინა წლებში განხორციელებულ პროექტებში მოხდა. შესაბამისად, მგონია, რომ პერსპექტივა იმისა, რომ ჩვენ გაცილებით ნაკლები პრობლემები გქონდეს ყოველ მომდევნო წელს, ბუნებრივია, გვაქვს, იმიტომ რომ ცოდნა შემოდის ქვეყანაში, აგრეთვე გროვდება გამოცდილება, რომელიც გამოცდილებას უკვე ბოლო 5-6 წელია გროვდება ქვეყანაში და ყოველი მომდევნო ნაბიჯი არის უფრო გათვლილი, როგორც აგროინჟინერიის მიმართულებით, ისე საინვესტიციო ფინანსური მიმართულებით. კიდევ ერთი დაკვირვება, რაც გვაქვს ბოლო წლების განმავლობაში, არის ნუშის კულტურის მიმართ ბიზნესის, ანუ ინვესტორების დაინტერესების ზრდა. ადასტურებთ თუ არა, რომ შაშანდელი წელი ან თქვენს ხელთ არსებული ინფორმაციით ამ კულტურის მიმართ ინვესტორების ინტერესი გრძელდება, მზარდია, შენელდა, იგივე დონეზეა? კი ბატონო, პირდაპირ შემიძლია გითხრათ, ბოლო 2 წლის განმავლობაში აღნიშნული ინტერესი არათუ მზარდი, არამედ კლებადი არის. ეს იმიტომ, რომ ეს ბუნებრივი იყო, მოსალოდნელი იყო, იმიტომ რომ ერთწოდებული word of mouth არის ცუდი პირველი გაშენებული ბაღებიდან და შესაბამისად შედეგები, ასე ვთქვათ, ჩვენ არაგვიღია იმ ბაღებიდან, რომელიც სწორი აგროინჟინერი იდგაშენ და შესაბამისად, ანუ იმ ფერმერებს, რომელსაც სწორად გააკეთეს, ჯერ ისინი არ საუბრობენ თავიანთ შედეგებზე. თავიანთ შედეგებზე საუბრობს ის ხალხი, რომელიც პირველ ტალღაში მოყვა, შესაბამისად არასწორად გააკეთეს ბევრი რაღაც, შესაბამისად ვერ მიაღწიეს დამატებას. იქ ჩავარდნენ გარკვეულწილად, შეიძლება ესე პირდაპირ. კი, და ეს მოსალოდნელიც იყო, ეს პრაქტიკა, ეს გასავლელი იყო ეს გზა, ჩვენ ამას ვერ გადავახტებოდით. ეს გზა გავიარეთ, პირველი ტალღა იყო
მნიშვნელოვნად წარუმატებელი რაღაც ბევრი ფერმერისთვის, ისინი სულ საუბრობენ შესაბამისად, ეს მუშაობს საქართველოს ტრენდს მიიღო, ქართველი ინვესტორების მათ შორის მიყვებიან ტრენდს, მაგრამ მე მგონია ის ბაღები, რომლებიც 2021-ში გაშენდა, 2020-ში გაშენდა, 2022-ში გაშენდა, შედეგებს დადებს და ეს გარდაუვალია, შესაბამისად იქნება უფრო კარგი World of Mouse-ი ეგრეთ წოდებული და ეს ტრენდი ისევ წავა მაგრამ ეგ არის 5-წლიანი პერიოდი. შეიძლება უფრო ადრეც. ადრეც? კი, შეიძლება უფრო ადრეც. იმიტომ რომ 6 წელიწადში უკვე ინდუსტრიულმა ბაღმა შეიძლება მიაღწიოს სრულ მოიარობას, მე ვამბობ რომ 2020 წელს გაშენებული ბაღები უკვე მე მაქვს ბევრი ბაღი ნანახი, უშუალოდ მე თვითონაც ვარ ფერმერი და მე თვითონაც მაგარკეთებული ინვესტიცია ამიმართულებით, უკვე სწორი აგროინჟინერიით და სწორი დათვლებით და სწორი მოლოდინებით არის გაკეთებული, საერთაშორისო პრაქტიკის გათვალისწინებით და ადგილობრივი გამოსვლების გათვალისწინებით. შესაბამისად, ჩემი მოლოდინი ის, რომ გაიზრდება ისევ ინტერესი, არის და ამას აქვს გარკვეული საფუძველი რა, იმიტომ რომ ცალსახა რომ ახალი ბაღები აუცილებლად მოიტანს იმ კომერციულ მოგებას, რომელი მოგებას ბიზნეს გეგმებში წერი. მე მგონი კაკალზე გადავიდეთ. იმიტომ რომ ლეონი მოგვიანებით გვეტყვის USAID-ის და საერთაშორისო გამოცდილებას. დილმშდობის. ანა, კაკლის მოსავალზე. პრინციპში საკითხები იგივე, ამ შემთხვევაში შევცვალოთ კულტურა, მხოლოდ და მხოლოდ. იმიტომ რომ თქვენ ამ მიმართულებით შეგიძლიათ მეტი გვითხრათ, რა გამოწვევების წინაშე არის ინდუსტრია და ადასტურებ თუ არა ამ ინდუსტრიის და მიმართულების მიმართ ინვესტორების ინტერესს და რა ხარისხით. მოგიყვებით კაკალთან დაკავშირებით, გარკვეულწილად ნუში და კაკალი ერთ პერიოდში გახდა საინტერესო და ქართველი ფერმერები დაინტერესდნენ, ეს იყო დაახლოებით 8-10 წლის წინ. იმ დროს მე საერთოდ არანაირი გამოცდილება არ ქონდა და ცოდნის დეფიციტი, რომელიც ნიკო მახსანა იყო ძალიან აქტუალური კაკალთან მიმართებაშიც. თუმცა მინდა გითხრათ, რომ აი ეს საერთაშორისო გამოცდილება ამ დრომ მოიტანა ის, რომ ეხლა გაცილებით უფრო მეტია წარმატებული ბაღია და ნუშისგან განსხვავებით კაკალი იყო გაცილებით უფრო ასე ვთქვათ მარტივი გასამართი სექტორი იმ თვალსაზრისით, რომ ალტერნატივა ქონდა ადგილობრივი რეალიზაციის შესაბამისად, ასე ვთქვათ წარუმატებელი ბაღების ისტორია გაცილებით უფრო ნაკლებია, თუ არ ჩავთვლით ცოდნის პრობლემებს და ინვესტიციის ნაკლებობას, რომელიც მოვლის თვალსაზრისით ასე ვთქვათ დაიშურეს ფერმერებმა. ყველა ის ბაღი, რომელიც მიყვა მოვლას, რომელმაც გაიღრმავა ცოდნა ამიმართულებით, შეგვიძლია ვთქვათ, რომ დღეს არის ძალიან წარმატებული. ბადიანობა, ანუ ის, რაზეც ნიკო საუბრობდა და კორექცია შეიტანა ჩემს მიერ დათქმულ ვადებში, როგორ ცელდება კაკლის კულტურაზე, ის უფრო ხანმოკლეა, უფრო ხანგრძლივი, უკვე მეშინია, მე მგონია რომ ხანგრძლივია, მაგრამ თუ რაღაცა არის დაახლოებით ერთი ტიპის კულტურებია სრული მოსავლიანობის თვალსაზრისით, თუმცა რაოდენობა სრულ მსხოიარობაში მყოფი ბაღების ცოტათი უფრო მეტია კაკლის მიმართულებით, ვიდრე ნუშის მიმართულებით არის, ვფიქრობ. გარდა ამისა, დადებითად მოქმედებს ის, რომ ჯიშები, რომელიც საქართველოში გაშენებულია კომერციულ ბაღებში კაკლის, არის ძალიან სწორი, კომერციულად ძალიან საინტერესო. ძირითადი ნაწილი ეს ჩანდლერის ჯიშის კაკალია, რომელიც როგორც საერთაშორისო ბაზარზე კომერციულად ყველაზე მიმზიდველია, ასევე ადგილობრივ ბაზარზე მან ძალიან ბევრი წარმატება მოიპოვა, სახელი მოიხვეჭა, ასე ვთქვათ, იმ ვიზუალური მაჩვენებლებიდან გამომდინარე, რაც კაკლის კულტურაში ძალიან მნიშვნელოვანია, ასე ვთქვათ, ლებნის სფერი და იმ გემოვნური თვის ორგანოლეპტიკური მაჩვენებლებიდან გამომდინარე, რომელიც ამ ჯიშს აქვს. შესაბამისად, სწორი ჯიშურობა ნამდვილად კაკალში გვაქვს, მაღალი გამოსავლიანობა, რომელიც ამ ჯიშს ახასიათებს, 48-50% არის ამ შემთხვევაში გამოსავლიანობა, რა თქმა უნდა, ეს კომერციულად გვაძლევს შედეგს, იმიტომ რომ მაღალი გამოსავლიანობა კომერციულად უფრო საინტერესო. ინვესტიციები ანასთან და ნიკოსთან კითხვაზე ადგილობრივია ძირითადად თუ ცხოველებიც ინვესტირებენ? ნუშის ნაწილში ადგილობრივი არის ძირითადად. კაკალზე ვერ გეტყვით, არის რამდენიმე მსხვილი ინვესტიცია, მსხვილი პროექტი, დიდი პროექტი, რომელიც ჩემი ინფორმაციით აგრეთვე ქართული ინვესტიციები არის. რა შეიძლება 50 ჰექტარამდე ბაღს შემიძლია გითხრათ, რომ 80%-ზე მეტი ქართული ინვესტიცია არის. კაკლის მიმართულებით ეს ანალოგიურად ძირითადი ინვესტიციები ქართულია, თუმცა ხვდება რამდენიმე დიდი მოცულობით კომერციული ბაღი, რომლის მიმართულებითაც დაინტერესდა საერთაშორისო, ასე ვთქვათ, ბიზნესმენები და მათ ეს კულტურა შეისწავლეს, ნახეს შედეგები, წარმატებული საქართველოსში, რომ ეს კულტურა საქართველოში განსაკუთრებით წარმატებულია და მაღალი ხარისხი ბრივი
მაჩვენებლებია, აქვს გეოპოლიტიკური ლოკაცია, გვაქვს ძალიან ხელსაყრელი და ამ მიმართულებით გააკეთეს ინვესტიცია. უცხოური ინვესტიციების განხორციელებას ამ მიმართულებით პატარა შემაფერხებელი გარემოება არის ის, რომ უცხოელ ინვესტორზე მიწის საკითხები კი ბატონო შემაფერხებელი. USAID-ის ჩართულობა ამ აგროკულტურაში. დილამშვიდობის კიდევ ერთხელ. მოდი პირველ რიგში ერთ დეტალს დავამატებ. თვითონ ამ კვლევის ფარგლებში, ასე თქვა, როდესაც გავაანალიზებ, თქვა მოსავლიანობა, იქაც გამოიკვეთა ის, რომ 2015-16 წლებში გაშენებული ბაღების საშუალო მოსავლიანობა ჰექტარზე ნაკლებია, ვიდრე 2017, 18, 19 წლებში დაიწყებული. არა, იმის გამომდინარე, რომ წესით პირიქით უნდა იყოს, მაგრამ იმიტომ, რომ თავიდან იყო ბევრი პრობლემები, რომელიც უკავშირდებოდა ძირითადად აგრონომიულ საკითხებს, ეს დღესაც აისახება. თუმცა, ასე ვთქვათ, საკმაოდ ოპტიმისტურად ვთქვათ, მაინც განწყობილი, იმიტომ, რომ ბოლო წლებში გაშენებული ყველა ეს ბაღი არის, ასე ვთქვათ, უფრო მეტი დაფუძნებული მეტ შეცდომებზე, გაანალიზებულ შეცდომებზე, უფრო მეტ ცოდნაზე და საერთაშორისო გამოცდილებაზე. ეხლა თვითონ რა შეეხება USAID-ს და USAID-ის როლს. შემიძლია ვთქვა, რომ USAID-ი ამ ინდუსტრიის შექმნის საწყის ეტაპიდან არის ჩართული ამ მიმართულებით და სხვადასხვა სახის მხარდაჭერა განახორციელა. ეს გამოხატული იყო როგორც პირველწარმოებაში, ასევე გადამამუშავებელ ინდუსტრიაში და ასევე საბოლოოდ საექსპორტო ბაზრების მოძიების მიმართულებით. მე მინდა ასევე აღნიშნოთ ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს USAID-ის წვლილ სექტორული ასოციაციების განვითარების კუთხით და კაკლისა და ნუშისა და კაკლის მწარმოებელთა ასოციაცია ერთ-ერთი ის ასოციაციაა, რომელთანაც ჩვენ ვმუშავეთ ბოლო 3-4 წლის განმავლობაში და საკმაოდ საინტერესო აქტივობები განვახორციელეთ. ასევე ერთ აღნიშნავ ძალიან სასიამოვნოა, როდესაც ხედავთ, რომ თვითონ სექტორი არის მომწიფებული ინდონეზე, რომ ამ კოოპერირების საჭიროებას თვითონ ხედავს და ეს არ არის რაღაც ხელოვნურად შექმნილი ასოციაცია, რომელსაც გააჩნია, ასე ვთქვათ, სხვა სამომავლო გეგმები. ასევე ძალიან მნიშვნელოვანი, რაც მინდა აღვნიშნო, არის ბოლო წელიწადი წელიწადნახევრის განმავლობაში აქტიურად მუშაობთ ასოციაციასთან ერთად საექსპორტო ბაზრების იდენტიფიცირების კუთხით და შეიძლება ითქვას, რომ 2023 წელი იყო საკმაოდ ნაყოფიერი, გამოვავლინეთ სხვადასხვა დაინტერესებული შემსყიდველები, როგორც ევროპაში, ასევე კალფის ქვეყნებში და ეს მხოლოდ გამოვლენა არ ყოფილა. იყო მათთან კომუნიკაცია, ვიზიტები, სატესტო, ასე ვთქვათ, ნიმუშების გაგზავნა, რომელიც დარწმუნებული ვარ, რომ უკვე 2024 წლიდან შედეგებში და რიცხვებში აისახება. ლევან, მიღმა უამრავი ტექნიკური, ინტელექტუალური და სხვა სახის დახმარებისა, რომელსაც ამ და სხვა პროექტების მიმართ ბოლო 30 წელიწადი USAID-ი საქართველოში გასწევს, ნიკო ანამაც აღნიშნეს ცოდნის სერიოზული დეფიციტი სფეროსთან მიმართებით. რასთან გვაქვს საქმე? ცოდნა, რომლის დამკვიდრებას დრო ჭირდება, რაც ბუნებრივი პროცესია თავიდან ბოლომდე, ეს არის მიზეზი, იმიტომ რომ დაწყებული გვაქვს და ეს უნდა აისახოს უკვე შედეგებზე, მიუღებლობა გვაქვს, წაკითხულიდან შინაარსის გამოტანის პრობლემები გვაქვს, რომელიც ასევე წლიდან წლამდე მარტო რეიტინგებზე თუ გაგვახსენდება, თუ რა არის ის მთავარი თემა, რასაც ამის გარდა USAID-ი აიდენტიფიცირებს როგორც გამორჩეულად პრობლემურს და გააგრძელებს თავის დალისხმევას სხვა პარტნიორებთან ერთად, რომ გაძლიერდეს ეს მიმართულება. კი ბატონო, ანუ მთავარი მიზეზი არის უბრალოდ ცოდნა და გამოცდილება და ამას ჩვენ შევხედეთ, იმიტომ რომ ეს ბაღები, რომელიც გაშენდა, ნაწილი იყო ასე თქვა ინერციით გაშენებული, უბრალოდ რაღაც ინვესტიცია ჩადებული და რაღაც რომელსაც აკლდა გათვლა, აკლდა შეიძლება ბიზნეს გათვლებიც აკლდა. ანუ რა პრობლემაა, დარგე მოისხავს და ხო, კი, რა თქმა უნდა. რეალურად ვიღაცას კაკალეგონა, კაკალის სულ ჰქონდა საქართველოში, მაგრამ ეს არის ახალი კულტურები, რომელსაც ჭირდება სპეციფიკური ცოდნა, გამოცდილება და ამ მიმართულებით ძალიან დიდი წვლილი შეიტანა USAID-მა. იყო ეს კალიფორნიის გამოცდილება, იყო ესპანეთის გამოცდილება, ფერმერების გადამზადება, სასწავლო ვიზიტები და ასე შემდგომ. ეხლა რაც შეეხება მომავალ წლებს, USAID-ი აუცილებლად იმუშავებს უკვე შემდეგი, ასე ვთქვათ, ეტაპისთვის, ღირებულებათა ჯარჩვის არის მოსავლის აღების ტექნოლოგია, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია და სამწუხაროდ ბევრ ფერმერს წელს პრობლემა ჰქონდა მოსავლის აღებასთან დაკავშირებით, იმიტომ რომ არ აქვს შესაბამისი ცოდნა, გამოცდილება, ტექნოლოგიები და ძალიან მნიშვნელოვანი არის, ასე ვთქვათ, გადამამუშავებელი ინდუსტრია. შესაბამისად, ვფიქრობ, რომ USAID-ი უკვე სექტორი იმ ეტაპზე არის, რომ უნდა ჩაერთოს ზოგადად განათლებისა და გამოცდილების გაზიარების კუთხით. აი, უკვე პირველ ადიდან უნდა გადავიდეს, ასე ვთქვათ, გადამამუშავებლის მიმართულებით და ასევე საექსპორტო ბაზრების ძიება.
წარმატებები ხო, რა ვიცი, მთელი წლის განმავლობაში შეგვაწუხეთ მაქსიმალურად, საიმისოთ, რომ გადავცეთ ეს ამბები და გაუზეაროთ ერთმანეთს ის თემები, რითაც გამოგვივა საიმისოთ, როგორ გავხდეთ უკეთესები, როგორ გავხდეთ უფრო ეფექტურები და ჩვენ მუდმივად გვიგულეთ ამაში გვერდში. მადლობა. სტუმრობისთვის. გადაცემაში ლევან ქვარიანი USAID-ის სოფლის მეურნეობის პროგრამის წარმომადგენელი იყო ჩვენთან ერთად ასევე. ანა ქემხეშვილი ნუშისა და კაკლის მწარმოებელთა ასოციაციის სამეთვალყურეო საბჭოს წევრი და ნიკო ნიკოლაძე, ასევე ნუშისა და კაკლის მწარმოებელთა ასოციაციის სამეთვალყურეო საბჭოს წევრი.